ასამოცდაცხრა ქართველი გმირის ცხოვრება, ასამოცდაცხრა სევდიანი ისტორია და აგვისტოს ომში დაღუპული მებრძოლების კიდევ ერთხელ გახსენება. გაზეთ პრაიმ ტაიმმა ერთი წლის მანძილზე გამოქვეყნებულ სტატიებს რამდენიმე ჯერჯერობით უცნობი ისტორია დაამატა და ერთ წიგნად გამოსა სახელწოდებით „გმირი“. წიგნის პრეზენტაცია ხვალ გაიმართება დღეიდან კი პრაიმ ტაიმმა დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეული გამოაცხადა, სად შედგება გმირის პრეზენტაცია თამარ გრძელიძე გვიამბობს. სამხედრო ფორმაში გამოწყობილი თითოეული ეს ადამიანი ქართველი გმირია. მათი ხსონის უკვდავსაყოფად პრაიმ ტაიმის რედაქციამ გაზეთში ერთი წლის განმავლობაში გამოქვეყნებულ ისტორიებს თავი მოუყარა და წიგნად გამოსცა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მხოლოდ 73 ნომერი გვაქვს ჯერ გაზეთის დაბეჭდილი და გმირი არის 79 ამ ჩვენს წიგნში. წინსწრებად გავაკეთეთ ეს დანარჩენი ისტორიები და ეს არის წიგნი, რომელიც 179 გმირის ისტორიის, ადამიანური ისტორიების შესახებ. ინო კანდელაკი აგვისტოს ომის დროს დაღუპული კაპიტნის ერეკლე ყუროშვილის მეუღლეა, რომლის ისტორიაც გმირის გვერდებზე აღიბეჭდა. ის წიგზე მუშაობის პროცესში აქტიურად ჩაერთო. ამბობს, რომ ქვეყანა საკუთარ გმირებს არამარტო სახელებითა და გვარებით, არამედ სახეზეც უნდა ცნობდეს. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი უბედურება დატრიალდა ჩემს ოჯახში, ერეკლემ უამრავი მოგონება დაგუტოვა. შესანიშნავი პიროვნება იყო, ქართველი ვაჟკაცი, ქართულ ტრადიციებზე აღჭდილი. Мне ძალიან ამაყივა, რომ მე ერთგულშეს მოვლებარ. ნიკა მემანიშვილი წიგნის პრეზენტაციისთვის ემზადება. გმირის ფართო საზოგადოება პირველად ხვალ მუსიკისა და დრამის თეატრში ეროვნულ სიმფონიური ორკესტრის თანხლებით გაეცნობა. ჩვენ მასრულებთ დიაკანჩელის პრემიერას საქართველოსი ნაწარმოების, რომელიც ძალიან ეხმიანება თავისი ხასიათით იმ განცდას, რომელიც ხვალ გაიუფლება ყველა ადამიანს, ვინც დაესწრება პრეზენტაციას. თბილისის საკრებულოს ყველა წევრს გულზე ხელოვნური ყაღა ჩაუკეთია. ეს იდეაც ისევე როგორც წიგნის გამოცემა პრაიმ ტაიმის შემოქმედებით ჯგუფს ეკუთვნის. დღეს ომში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეული ოფიციალურად დაიწყო. თბილისის საკრებულო ერთ-ერთი პირველთაგანი აღმოჩნდა, ვინც გაზეთის ინიციატივას გამოეხმაურა და აქციაში ჩაერთო. ის რომ ბაყაჩო არის სიმბოლო სამშობლოსათვის გაღებული სისხლისა და ის რომ აი ჩვენ ბაყაჩოები კერძე გვაქვს დაბნეული, ნიშნავს იმას, რომ ყველა იმ მეომრის, ყველა იმ ადამიანის ხსოვნა არის ჩვენ გულებში, ჩვენ გულთან ახლოს. 179 გმირის ცხოვრების ისტორიის ამსახველი წიგნი ჯერჯერობით 1000 ეგზემპლარად დაიბეჭდა. გმირ საზოგადოებას ხვალ წარუდგენენ და ავტორები იმედოვნებენ, რომ ის დიდ მოწონებას დაიმსახურებს. რუსეთი კვლავ სააკაშვილის წასვლაზე საუბრობს. დიმიტრი მედვედევის თქმით, რუსეთი მზად არის საქართველოს ხელისუფლებიდან მიხეილ სააკაშვილის წასვლის შემდეგ თბილისთან სრულფასოვანი ურთიერთობა აღადგინოს. მედვედევის განცხადებას რეა ნოვოსტი ავრცელებს. რუსეთის პრეზიდენტის თქმით, საქართველოსთან დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტა რუსეთის გამო არ მომხდარა და მომხდარზე სრული პასუხისმგებლობა საქართველოს ხელისუფლებას პირადად მიხეილ სააკაშვილს ეკისრება. რუსეთის პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ორი ქვეყნის ურთიერთობა წინ კარგი დრო ელოდება. По реализации приоритетных нацпроектов. Русечи пикробен, რომ აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში არ უნდა შევიდეს. ამგვარი შედეგი ანალიტიკური ლევა და ცენტრის კვლევაში დაფიქსირდა. ცენტრმა რუსეთის 45 რეგიონის 130 დასახლებულ პუნქტში 18 წელზე უფროსი ასაკის 1600 მოქალაქე გამოკითხა. კითხვას ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთი უნდა შევიდეს საქართველოს შემადგენლობაში, რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში თუ დამოუკიდებელი სახელმწიფო იყოს, რესპონდენტთა 46%-მა უპასუხა, რომ დამოუკიდებელი სახელმწიფო უნდა იყოს. 30% სურს დეფაქტო რესპუბლიკა რუსეთის შემადგენლობაში შევიდეს, 5% საქართველოს შემადგენლობაში, 20% კი პასუხისგაცემა გაუჭირდა. ანალოგიური შინაარსის კითხვა ეხებოდა აფხაზეთსაც. პასუხები ასე გადანაწილდა: უნდა იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო 46%, შევიდეს რუსეთის შემადგენლობაში 31%, შევიდეს საქართველოს შემადგენლობაში 4%. პასუხისგაცემა მხოლოდ 19%-ს გაუჭირდა.
Amnesty International-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი კობა სუბელიანს დევნილებთან კომუნიკაციის პრობლემის მოგვარებას ურჩევს. ნიკოლა დაფურთი წუხს, რომ დევნილების მინისტრმა დევნილების პრობლემებზე სასაუბროდ მას საკმარისი დრო არ დაუთმო. სწორედ დროის უქონლობა მოიმიზეზა კობა სუბელიანმა, რომელსაც Amnesty International-ის წარმომადგენელი დღეს შეხვდა. იმედი გვაქვს, სუბელიანი დევნილების მორიგი გამოსახლების მიზნით არ ჩქარობდა. უცხოელი ექსპერტების შეფასება დევნილების მდგომარეობაზე და რეკომენდაციები, რომლებსაც კობა სუბელიანს აძლევენ. თიტა ანტუღლაძე. დევნილების ცხოვრების ამსახველი ეს ფოტოები საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-ის წარმომადგენლებმა გადაიღეს. ფოტოებზე ნათლად ჩანს დევნილთა პრობლემები, რომლის კონკრეტული მაგალითებიც ორგანიზაციამ იძულებით გადაადგილებულ პირთა შესახებ 2010 წლის ანგარიში წარმოადგინა. ანგარიშზე მუშაობისას ორგანიზაციის ექსპერტები დევნილთა ყოფას ადგილზე გაეცნენ. ორჯერ ვიყავით ჩამოსული საქართველოს ეგრეთ წოდებული მისიები, სადაც შევხვდით იძულებით გადაადგილებულ პირებს, გავესაუბრეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე ჰქონდა შეხვედრები მთავრობის წარმომადგენლებისგან. მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ბევრი დადებითი პროცესები არის დაწყებული, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის გადადგმული. ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი რამ ეკეთება, არ გამორიცხავს იმას, რომ არის ხარვეზები და ძალიან ბევრი ეს ხარვეზები საკმაოდ მნიშვნელოვანია. ჩვენთვის განსაკუთრებით სამწუხარო ის ფაქტი, რომ ძველი დევნილების თანმიმართებაში დაახლოებით თითქმის 2000 წლების განმავლობაში, თითქმის 17 წლის განმავლობაში ეს დევნილები არ იყვნენ სამთავრობის მიერ პრიორიტეტად დასახულები. ჩვენმა ფონდმა ამ პროექტს უკვე 1 წლის წინ დაუჭირა. 2009 წლის დასაწყისში დაიწყო ეს კვლევა, რომელსაც საერთაშორისო ამნისტია ატარებდა. ისინი ძალიან სერიოზულად იკვლევდნენ ორივე დიდ ჯგუფს, ჩვენი დევნილებისა, აფხაზეთიდან დევნილებს და ყოფილი სამხრეთ ოსეთიდან დევნილებს. ჩვენ ისაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პირთა უფლებრივი მდგომარეობის შეფასება. როგორ არის დაცული მათი ეკონომიკური, სოციალური, კულტურული უფლებები და საერთოდ ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიში მითითებულია, რომ მთავრობამ სწრაფად შეძლო იძულებით გადაადგილებული პირებისთვის საცხოვრებელი ფართის გამოყოფა. თუმცა აქვე ხაზგასმულია, რომ მოუგვარებელი რჩება ჯანდაცვის, სოციალური საკითხებისა და დასაქმების პრობლემები. ორგანიზაცია საქართველოს მთავრობას მიუთითებს, რომ ხელისუფლება ვალდებულია პირადად შეხვდეს დევნილებს და მათთან შეთანხმებით გადაწყვიტოს რიგი საკითხები. ამ თემაზე ორგანიზაციის წარმომადგენლები ჯანდაცვის მინისტრს გუშინ შეხვდნენ. დღეს კი კობა სუბელიანის უცხებაში მივიდნენ. შეხვედრის შემდეგ სამინისტროს კომენტარი არ გაუკეთებია. Amnesty International-ის ხელმძღვანელი ნიკოლა დაკვორტის თქმით, კობა სუბელიანმა მათი ანგარიში დაიტოვა და შეპირდა, რომ მითითებულ რეკომენდაციებს გაეცნობა. სამწუხაროდ მინისტრს არ ჰქონდა იმის დრო, რომ დეტალურად გაცნობოდა ამ ანგარიში და მითითებულ რეკომენდაციებს. ის დაკვირდა, რომ როგორც კი გაეცნობა ამ ანგარიშის ქართულ ვერსიას, ჩვენ პასუხებს მოგვაწვდის. შეხვედრაზე ზოგად საკითხებზე ვისაუბრეთ. ეს ეხებოდა ამ ხალხის საცხოვრებელი ბინებით უზრუნველყოფისა და დასაქმების პრობლემას. როდესაც ჩვენ დევნილებს ხვდებოდით, მათი უმეტესობა ინფორმაციულ ვაკუუმში იყო. არ იცოდნენ, ვისთვის უნდა მიემართათ. ასევე იძულებით გადაადგილებულმა ადამიანებმა გვითხრეს, რომ სამინისტრო მათთან კონსულტაციებს არ გადის, რაც აუცილებლად უნდა მოგვარდეს. თავად დევნილები ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ლტოლვითა და განსახლების სამინისტროსთან კომუნიკაციის პრობლემებზე ხშირად საუბრობენ. ისინი მინისტრისთვის ხმის მიწვდენას და ინფორმაციის მიღებას საპროტესტო აქციებს ცდილობენ.